მეუბნებიან. მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს მე ჩეულებრივი ტრადიციის ამბავ ვატარებ პრეზენტაციას SkyWay-ის სინედიანი ინოვაციური ეკოლოგიური ტექნოლოგიის შესახებ. ეს ტექნოლოგია, მეგობრებო, უკვე რამდენიმე წელია არსებობს და ვითარდება და ინერგება მთელ სოფლიოში. ეს არის ზუსტად სატრანსპორტო და ინფრასტრუქტურული კომპლექსი მეორე დონეზე, რომელსაც აქვს ძირითადი ტრანსპორტის ელემენტები, ინფრასტრუქტურული კომპლექსი, თავისი ესტაკადებით მოძრავი შემადგენელი ელემენტები. მე ახლა ჩამოგეთვით სინედიანი ტრანსპორტის იმ ძირითად ღირსებებს, რაც ახასიათებს მას კომპანია Ilnitsky Strict Technologies Transport. აი ესენია, მეგობრებო, ეს მახასიათებლებია და ეს ღირსებებია. პირველ რიგში ინოვაციურობა, ეკოლოგიურობა, რისკით გამოირჩევა ჩვენი ტრანსპორტი, იცით თქვენ, ვინც უკვე ხართ პარტნიორები ჩვენი კომპანიის, რომ ეს არის ეკოლოგიური და სრულად არ აქვს მას არანაირი გამონაბოლქვი და ამიტომაც ის არის ინოვაციური. არის სწრაფი ტრანსპორტი, ავითარებს ქალაქის ტერიტორიებზე, ქალაქსა და მეგაპოლისებში 150 კილომეტრ სიჩქარეს, კილომეტრ საათს სიჩქარეს, ხოლო მას შეუძლია იაროს ასევე განსაკუთრებულად უსწრაფესი სიჩქარე 500 კილომეტრ საათამდე. ჩვენი ტრანსპორტი არის ეკონომიური. მე აღიხსენე შემდეგ ეკონომიურობა რაში გამოიხატება. არის კომფორტული. მისი ყველა სახეობა, მისი მოძრავი შემადგენლობის ყოველი სახეობა არის ყველანაირად კომფორტულად აღჭურვილი. აგასაც მოგახსენებთ კიდევ შემდეგ. რა თქმა უნდა, ულამაზესი ვიზუალი აქვს, გაჩვენებ სლაიდებს, სადაც შესანიშნავი ვიზუალი აქვს ჩვენს ტრანსპორტს. მარტივი, ერთი შეხედვით ძალიან მარტივად აღიქმება, რა აქვს მას რთულად აღსაქმელი მდგომარეობა, მოძრაობს მეორე დონეზე, ანუ შესაბამისად ნაკლებ ადგილს იკავებს დედამიწაზე. არის საწობების გარეშე, რადგან მეორე დონეზე მოძრაობს და მოძრაობს ერთი მიმართულებით სამხრევად, ამიტომ საწობები არ წარმოიქმნება. მას აქვს მოძრაობის დროს მას აქვს სათადარიგო მოტორი, ანუ ორი მოტორით არის, ერთი მოტორით შემთხვევით რაიმე ოდნავ გამოვან წყობრიდან, ან შესაძლებელია რაღაც კონდეს ჰერე გამომართავა, რაც ყოველად წარმოუდგენელია. მაინც მას აქვს მეორე მოტორი და მეორე მოტორი ჩაერთვება ავტომატურად და აქცელებს მოძრაობას, ისე რომ გზარები ვერ ციგებენ ამას. მაქსიმალური უსაფრთხოება და გამტარონარიანობა აქვს. უსაფრთხოება იმიტომ, რომ დამატებით არის აღჭურვილი ისეთი ელემენტებით, რაც მისი გზიდან გადაყვანა, ტრანსპორტის სახეობის გზიდან გადაყვანა, ანუ რელსიდან გადაყვანა შეუძლებელია. დაჯახებები შეუძლებელია და საერთოდ გამორიცხულია, იმიტომ რომ სენსორებით მოძრაობს და რაღაც გარკვეულ დაპროგრამებულ მანძილზე ჩერდება, როგორც კი რაიმე იგრძნობს ტრანსპორტი. მას აქვს ინტელექტუალური შესაძლებლობები, არჩევს კარგად წინაღობას და შესაბამისად ჩერდება განსაზღვრულ მანძილზე. ავტომატური ჩაბმა და გადაყვანა ხდება სადგურში, თუ კი რაიმე პატარა წყობრიდან გამოსვლა მოხდა. ახლომდებარე სადგურიდან ავტომატურად გამოდის სხვა ანალოგიური ტრანსპორტი, ავტომატურად ეთმება გადაყვანა ხდება სადგურში და მგზავრები უსწრებს აგზელებენ შემდეგ გზას. ყველგანაშენების და ექსპლუატაციის შესაძლებლობა, ყველა ნებისმიერ ზონში და ყველა ნებისმიერი კლიმატური ზონის ადგილზე, ეს იქნება ჩრდილოეთის ყინულოვანი ადგილები და ზონა, თუ სამხრეთის, აფრიკის ან არის რა ქვია, ცხელი აზიის ცხელი ტერიტორიები. ნაკლები დანახარჯები აქვს მშენებლობისას,
იმიტომ რომ ძალიან ეკონომიური მოიგინეთ რომ ყველა სახის ტრანსპორტის გზებთან შედარებით Skyway ტრანსპორტის გზა სხვადასხვა ტრანსპორტებთან მიმართებაში, სხვადასხვა სახეობის ტრანსპორტებთან მიმართებაში 5ჯერ, 10ჯერ, 12ჯერ და 25ჯერაც იაფი ჩდება სხვა ტრანსპორტებთან შედარებით. გააჩნია რომელ ტრანსპორტს განვიხილავთ. ასევე გზების აშენება ხდება ეს იმ ახმაწდება ხმა არის მის კარგად. ეხლა გესმით ხმა. ახლა წყდება ხმა. ხმა ხდება რეკორდულ დროში ხდება გზების აშენება ჩვენი ტრანსპორტის. ეს იმიტომ რომ აქ მეტერო ხდება და ამიტომ შედარებით შევჩერდი რაღაც მომენტში. აი ახლა აქ მეჩვენებს კომპიუტერში რომ აქ გაიცეს შეულებრივ კავშირი. გზების აშენება ხდება რეკორდულად მოკლეში, იმიტომ რომ ზა კიდევ ხდება ხმების გაწყვეტა. ამიტომ რომ მზა კონსტრუქციები მიდის ადგილსთან მხოლოდ გადაფმახრება, ასლიანი გარანტია აქვს კაპიტალური რემონტის მხრივ, მემანქანის გარეშე გადაადგილდება, მოძრაობის საჭირო ენერგიას თვით წარმოქმნის, ჩამონტაჟებული ელემენტების საშუალებით, მზის ენერგიიდან ხდება მისი ენერგიის შევსება და აქედან გამომდინარე ის მეტად ეკონომიურია, როგორც წეგან გითხარით, მუშაობს სენსორებით და ეს სია შეიძლება და გაგრძელდეს ძალიან უსასრულოდ, მაგრამ მე ამაზე შევჩერდები. როგორი პრაქტიკული გადაწყვეტა აქვს ტექნოლოგიას? მას აქვს სამი სახის სავალი გზა. არის როგორც მოქალაქეებისთვის, მგზავრებისთვის სამგზავრო ტრანსპორტი, ასევე გვაქვს სატვირთო ტრანსპორტი. აი აქ გამოხატულია სატვირთო ტრანსპორტიც და სამგზავრო ტრანსპორტიც ერთად. მე მინდოდა ძალიან მოკლედ დამეხასიათებინა ჩემი თავი თქვენთან, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ უმრავლესობა მიცნობ. ვინც არ მიცნობს, აი აქ გაეცნობა ჩემს სივს და შეგიძლიათ დაიკითხოთ აქ სივზე ჩემი მონაცემები. რაც მთავარია ამ სივს დაკავშირებით, რაც მიწერი აქ, მე მინდა რომ გამოვყო ჩემი თავი იმით, რომ არ მოშინდები ბიზნესს, არ მაქვს პრობლემებთან, ესეთი დამოკიდებულება პირიქით, პრობლემებს ვუვლი კარგად, ვარ თქვენ წარმოდგინეთ, რომ ვარ ცხოვრების შუაგულში მოდავ, მიყვარს განვითარება და მიყვარს ახალი გამოწვევები. სწორედ Skyway იყო ჩემთვის, აი ეს ტრანსპორტი და ეს კომპანია იყო ჩემთვის გამოწვევა, როდესაც პირველად მომიწვიეს აქ 2018 წელს და მას შემდეგ მე ერთგულად ვემსახურები კომპანიას და მის განვითარებას ჩემს ქართველ კოლეგებთან ერთად, რა თქმა უნდა, მათთან ერთად, მათი დახმარებით და მათთან ერთად. და შემდეგ გადავიდეთ შემდეგ საკითხებზე. ნახოთ ახლა შემდეგი სლაიდი. მე გითხარით, რომ შესანიშნავი ვიზუალი აქვს მეთქი ჩვენს ტრანსპორტს. აი ამ სლაიდზე კარგად ჩანს, თუ როგორი ვიზუალი აქვს ჩვენს ტრანსპორტს და როგორ გამოიყურება, როგორ ერწყმის ის
ქალაქის არქიტექტურას და მის განაშენიანებას და იმის გარდა რომ ასე კარგად ერწყმის, არანაირი დისონანსი არ შეაქვს მის არქიტექტურაში და მის განაშენიანებაში. ამიტომ მოთხოვნადია ჩვენი ტრანსპორტი, არის სხვადასხვა სახის იმხრივ, რომ სხვადასხვა მოდელებია შექმნილი ყველა ქვეყნებისთვის, ეს იქნება ცხელი ქვეყნები თუ სხვა ქვეყნები, სხვა ტერიტორიები. აი აქ ამ შემთხვევაში მეგობრებო არის ეს მოდელი სპეციალურად არის შექმნილი ცხელი ქვეყნებისთვის, მაშინ მაქსიმალურად არის გამოყენებული კონდიცირების სისტემები. დიდი სიცხის დროსაც კი კომფორტული აქ გზავრობა ადამიანისთვის და აი ამიტომ არის ყველა სფეროში, ყველა ტერიტორიაზე, ყველა კლიმატურ ზონაში ჩვენი ტრანსპორტი გამოირჩევა მაღალი მოთხოვნადობით. მოდი მოკლედ მე მოვითხოვოთ დღევანდელი პირველი ზონის ტრანსპორტი. ეს იმიტომ, რომ სწორედ პირველი ზონის ტრანსპორტს შეექმნა დღეს დიდი პრობლემები და მისი მნიშვნელოვანი ნაწილი თუ სრულად არა, უნდა ჩაანაცვლოს ჩვენმა ტრანსპორტმა მთელ მსოფლიოში. ნახოთ შემდეგი სლაიდი. შემდეგ სლაიდზე გვაქვს ასეთი თემა. პირველი ზონის ტრანსპორტის უმრავლესობას აქვს ციდაწის ძრავა, მოიხმარს წიაღისეული საწვავის სხვადასხვა სახეობას, ბენზინს, გაზს, დიზელს და ყველა მათგანს აქვს გამონაბოლქვი, მავნე გაზები და მავნე ქიმიური ელემენტები და ისინი თავიანთი სიმძიმის გამო მუდმივად რჩებიან დედამიწის ზედაპირზე 1 მეტრის მეტნახევრის სიმაღლეზე და აი ფაქტიურად ასეთ გარემოში უხდება ცხოვრება დიდ ქალაქებსა და მეგაპოლისებში ადამიანებს, ცოცხალ ბუნებას, მცენარეებს, ფრინველებს, ცხოველებს, სხვადასხვა ეკოსისტემებს. ეს განსაკუთრებით არის დამაზარალებელი პატარა ბავშვებისთვის, რადგან აი დაახლოებით 1 მეტრის სიმაღლეზე უხდებათ ამ ბავშვებს, 80 სანტიმეტრის, 1 მეტრის სიმაღლეზე უხდებათ ცხოვრება, თამაში, გადაადგილება და ურთიერთობა პატარა ბავშვებს და აი მათთვის არის ძალიან ძნელი. მედიკებმა ასეთი ინფორმაციაც დადეს, ასეთი სტატისტიკაც დადეს, რომ ბოლო წლებში მოიმატა კანცეროგენულმა დაავადებებმა 0-დან 3 წლამდე ბავშვებში. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ 3 წლამდე ბავშვებში უკვე პრობლემა ხდება ეს კანცეროგენული უჯრედების მომატება და დაავადებები. როგორც ვთქვი, ტრანსპორტი არ კლებულობს, დღითიდღე მატულობს და მატულობს. რაღაც კონდა უფრო და უფრო ბინძურდება ეკოლოგია და ჰაერი, დედამიწა და ატმოსფერო. როგორც ჩამოთვალეთ, პირველი ზონის ტრანსპორტს აქვს ბევრი პრობლემა, მაგრამ აქედან მაინც მე გამოვყოფდი შემდეგ ძირითად პრობლემებს. ესენია გადაჭედილი გზები და მაგისტრალები, დიდი ქალაქის და მეგაპოლისების ქუჩები, საცობები, ასევე გამონაბოლქვები და გარემოს დაბინძურება, დიდი კაპიტალური და საექსპლუატაციო ხარჯები, დაუცველი უსაფრთხოება ადამიანთათვის, ხშირად გვინახია ჩვენ საცობები, ასევე ფატალური შედეგი დამთავრებული ავარიები. და სწორედ ეს არის დაუცველი უსაფრთხოება პირველი ზონის ტრანსპორტის. და რაც თავარია, დიდი დანახარჯები საწოლზე. არანაირი პირველი ზონის ტრანსპორტი არ იმუშავებს საწოლის გარეშე. ერთი დღე, ერთი მას არ შეუძლია გარეშე, თუმცა ჩვენ საწოლი არ შეურსებთ, თუ ის არ არის დაკმაყოფილებული იმ საწოლით, რაზეც მუშაობს მისი ციდაწის ძრავა. მაგრამ ზუსტად აი იმიტომ, რომ ეს ტრანსპორტი არის ციდაწის ძრავებს და პირველი ზონის ტრანსპორტი და მისი გამონაბოლქვებით ხდება დაბინძურება ჰაერის, ხდება მისი დაჩვენება, შედარებით ტემპერატურები იწევს ყველა ქვეყანაში, სადაც დიდი რაოდენობით პირველი ზონის ტრანსპორტი მოძრაობს და ამის შედეგად ტემპერატურის მატების შედეგად დნება ყინულოვანი ოკეანის
ისეთი ყინულები, რომლებიც საუკუნეების განმავლობაში ყარად იყო და არანაირი გადნობა მას არ ემუქრებოდა. და სწორედ ამიტომ კლიმატის ცვლილება ძალიან ძლიერად შეიმჩნევა არქტიკაში. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ იმდენად კაცრია კლიმატის ცვლილება არქტიკაში, რომ იცვლება წყლის ქიმიური შემადგენლობა რადიუმ-228-ის გაორმაგების ხარჯზე. აი ამ ელემენტის გაორმაგება ხდება და მისი შემცველობის გაორმაგება ხდება წყალში, ამან კი შეიძლება მთლიანად შეცვალოს წყლის ქიმიური ფორმულა, მისი სტრუქტურა და ამავე დროს აი აქ არსებული ცოცხალი ბუნებაც. ამიტომ რომ წყლის გარეშე არანაირი ცოცხალი ბუნება არ წარმოგიდგება და არ არსებობს. ყველაზე დიდი და უაკეთესი პირველი დამის ტრანსპორტაა ასეთი დაბინძურებული ჰაერით. ასევე არის საცობები, განსაკუთრებით დიდი საცობები პირველი დამის ტრანსპორტის, განსაკუთრებით მაგისტრალებში, დიდ ქალაქებში, ქუჩებში, დასახლებებში. აი კონკრეტულად აქ ამ სავალ გზაზე 48 სავალი ზოლია, მაგრამ ხედავთ მაინც რამხელა საცობია. აქ წარმოიდგინეთ რამხელა იქნება, რა რაოდენობის იქნება გამონაბოლქვი და ჰაერის შემადგენლობა როგორი იქნება. მინდა გითხრათ, რომ ამერიკის შეერთებული შტატების არგონავტიკის და კოსმოსის კვლევის ეროვნულ სააგენტოში ნასაში მომუშავე მეცნიერები გვაფრთხილებენ, რომ 2030 წლისთვის სოფლიოში მარცვლეულის მოსავლის რაოდენობა შემცირდება საგრძნობლად და ეს იქნება გამოწვეული კლიმატის ცვლილებებით, უარყოფითი დონის მხრივ. რატომ, მეგობრებო, რატომ იქნება ეს? იმიტომ, რომ კლიმატის ცვლილება გამოიწვევს ტემპერატურის მატებას, გაიზრდება დაბალული ნიადაგების ფართობი, შემცირდება მარცვლეულის, ხილის და ბოსტნეულის მოსავალი და აქედან გამომდინარე ზუსტად ის ინფორმაცია არის და ის პროგნოზი არის დადებული, რაც მე მოგახსენებ. გადავიდეთ შემდეგ სლაიდზე. სპეციალისტებმა დაასკვნეს, რომ დედამიწაზე ტემპერატურის მატება, სათბურის აირების ემისია და როგორც მოგახსენეთ წეღან, გამონაბოლქვების შედეგად ნახშირორჟანგის მაღალი კონცენტრაცია და წვიმიანი პერიოდების ცვლილება მარცვლეულ კონკურენტზე, კერძოდ სიმინდსა და ხორბლის მოსავალზე იმოქმედებს ძალიან ცუდად და შემცირებული იქნება ისინი, როგორც გითხარით. შემდეგ ეს სლაიდი მე ინა პრეზენტაციაზეც გაჩვენეთ, იმიტომ რომ ეს კარგად აჩვენებს სათბურის აირს, ნახშირორჟანგს, რომელიც ძალიან მოქმედებს ჰაერის სისუფთავეზე და ატმოსფეროს სისუფთავეზე დღეს, მეგობრებო. და ამიტომაა, რომ მატულობს დაბინძურება ჰაერის და ატმოსფეროსი. ხდება ნიადაგების დაგველვა და გაუდაბნოება. შემდეგ, აი შეხედეთ ამ სლაიდს. თითქოს ეს მხოლოდ უბრალოდ ფოტოა, ხო? არ არის ეს ფოტო უბრალოდ, მეგობრებო. რა არის ეს? ეს უბრალოდ მხოლოდ ფოტო არაა. აქ დიდი აზრიდეს. აქ არის კლიმატური კატაკლიზმი მოცემული, გაუდაბნოებული და დეგრადირებული ნიადაგი, უწყლო და უსიცოცხლო ბუნება, უმოსავლობა, შიმშილობა, მსოფლიო კრიზისი. აი ამას ეს ერთი უბრალო ფოტო, მეგობრებო. და ამაშია ზუსტად ჩადებული ეს დიდი აზრი, რაც მე წეღან მოგახსენეთ, რომ ხდება გაუდაბნოება, ნიადაგების უსიცოცხლო ბუნება ხდება, უფრო ხშირი კატაკლიზმები ხდება ცხოვრებაში და ბუნებაში და ხდება უარყოფითი მართულები დეგრადაციის.
სხვადასხვა ჩვენ დამისა და მის დეგრადაციისკენ მიდის დაუცველობისკენ მიდის კლიმატური სხვადასხვა კლიმატური კატაკლიზმების მიმართულებით ხდება ძრები სხვადასხვა სახელმწიფოებში რომელიც არის მატოლობს მეწყერები და აი ასეთი წყალდიდობები, რომელიც მემუქრება ცოცხალ ბუნებას და ადამიანებს და მის სამკოფელს, ხდება ავარიები, ავტოტრანსპორტო მიმართულების კატასტროფის შედეგები, გვაქვს ასევე უფრო უარესი შედეგები მქონე აი ასეთი სლაიდები. აქმე გამოსახულება სახელი მაქვს თურქეთში და სირიაში მიმდინარე სოდე პროცესი ამდენად მოხალიანი რეალში აღიარებული ამ პრობლემების მაგებული რატომღაც ინტერნეტ პრობლემა და არის კონტენცია ეს დიახ არის კონტენცატორი გავაქცელებ მე ნახეთ მიწეს რა თურქეთში მიწეს რა სირიაში როგორც მოგახსენე ზოგჯერ ჩერდები. რა თქმა უნდა, ეს მეწესრები ყოველთვის არ არის დამოკიდებული მაგალითად პირველი დონის ტრანსპორტის შედეგებზე, მაგრამ კვლევით ესაც წარმოადგენს ყველაზე დიდ კლიმატურ კატაკლიზმს. და მესაც გეტყვით, კვლევით დადასტურებულია, რომ დღეს ატმოსფეროს წყლის და ნიადაგის 60% მოდის ზუსტად სატრანსპორტო საშუალებებიდან გამომხეულ მავნე გაზებსა და მეტალებზე მეკობრებონ. და რა შეა გამოსავალი? რა მიგვიყვანს ატმოსფეროს ჰაერის ცხოვრების დონის გაუმჯობესებისკენ? რა მოგვიყვანს? გამოსავლის ძებნა ჯერ კიდევ 40 წლის წინ დაიწყო ბატონ ანატოლიონიცკიმ. მან შექმნა ისეთი ტრანსპორტი, რომელიც ამ პრობლემებს გადაჭრიდა და თავისი პროექტი შემოგთავაზა. ობაში წარმატებით მუშაობა ინტერნეტოლოგმა ანატოლი ნიცკიმ შექმნა სრულიად ახალი ეკოლოგიური ტრანსპორტი მაღალი სიმტკიცის რელსებზე, რომელიც მიწის ზემოთ გადაადგილდება კიცე ესტაკადებზე. და ეს პროექტის პრაქტიკული განხორციელება მოხდა ორ ლოკაციაზე, ბელორუსსა და არაბეთის გაერთიანებულ ემირატებში, კერძოდ ქალაქ შარშაში. ამაში მოეხმარა ჩვენს კომპანიას კრაუდფანდინგი. კრაუდფანდინგი, ანუ სახალხო დაფინანსება, მთლიანი პროექტის განვითარება დაიყო 15 ეტაპად. ამ ეტაპებზე განისაზღვრა თუ რა თანხა უნდა შემოსულიყო, არა რაოდენობის სააქციო პაკეტებზე უნდა გაყიდულიყო და აი ეს თანხები რას უნდა მოხმარებოდა. ახლა მე ცალკე გაჩვენებთ აი ამ ეკოტექნოპარკისა და ინოვაციური ცენტრის სლაიდებს. აი ნახეთ, ეს არის ჩაიწერთო სლაიდი. ეს არის სლაიდი. ახალი პროექტების დემონსტრირება ხდება ყოველწლიურად სასწავლო ცენტრში მარინა გორკას ეკოტექნოპარკში, რომელიც აშენდა, როგორც გითხარით, კრაუდფანდინგის შედეგად მოზიდული თანხებით და დიდი მისია შეასრულა ამ ეკოტექნოპარკმა. მეორე ეკოტექნოპარკი, ანუ ინოვაციური ცენტრი გვაქვს შარჟაში და ამ შარჟის ინოვაციურმა ცენტრმა იკისრა უკვე ტექნოლოგიის შემდგომი პოპულარიზაცია და მსოფლიოსთვის მისი ჩვენება.
აი ნახეთ როგორი შენებლობები მიმდინარეობს იქ და როგორ შენდება და როგორ აშენდა ეს შარჟეს ინოვაციური ცენტრი. სულ ახლახან ეს რამდენიმე დღის წინ ინტერვიუ იყო ბატონ ანატოლი ლონეცკისთან და მას ძალიან მნიშვნელოვანი კითხვები დაუსვეს, რომელზეც ძალიან სერიოზულად დამაჯერებელი და სერიოზულად მნიშვნელოვანი პასუხები გასცა ბატონმა ანატოლი ლონეცკემ. ეს კითხვები იყო: არის მზა თუ არა კომპანია მიზნობრივი პროექტებისათვის? რა არის ჩემი კომპანიის საბაზრო ღირებულება? რა მოგებაა ინვესტორებისა და პარტნიორებისთვის? რა არის ძირითადი ქსონები ბაზარზე შესვლისთვის? როდის იქნება ეკოფესტი მიმდინარე წელს? და ჩვენი კომპანია როგორ პასუხობს გლობალურ კრიზის დღეს, მთელ მსოფლიოში არსებულ გლობალურ კრიზის? 40 წუთიან ინტერვიუში ბატონმა ანატოლი ლონეცკიმ დაგვანახა მთლიანი კომპანიის განვითარება, მისი კურსი, მისი შემდგომი ნაბიჯები, მისი დღევანდელობა და გასცა პასუხები ანალოგიურ კითხვებს. და დღეს, როდესაც სერიოზული მდგომარეობა მსოფლიოში, როდესაც საერთაშორისო ბაზრები ანთია, როდესაც ადამიანებს უჩნდებათ რაღაცნაირი კითხვა, მაგალითად აი ასეთი: რა იქნება შემდეგ, რა კონცეფცია ექნება ახალ მსოფლიოსაც და როგორ შევინახოთ ფული თუ ჩვენ ის გვაქვს ჩვენ, რა არის ბიზნესის სანდო ინსტრუმენტი, როგორ ვაკეთოთ ბიზნესი, სად შეგვიძლია როგორც გითხარით შევინახოთ ფული და რომელ კომპანიას ვენდოთ, რის განსხვავდება ეს ჩვენი კომპანია უისტედ კომპანია სხვა კომპანიებისგან? და ანალოგიური კითხვები გვებადება დღეს და ებადებათ ადამიანებს. და ესაც არის გასაკვირი, იმიტომ რომ ცხოვრება ვითარდება წინის ახალ ტექნოლოგიის, უკვე ტექნოლოგიურ რევოლუციას აღარ ვამბობ სიტყვას, უკვე ისე სწრაფად ვითარდება ყველაფერი ისე წამებში და ძალიან ისე ძალიან აჩქარდა ჩვენი სამყარო და ჩვენი ქვეყნიერება, რომ უკვე ძალიან ბევრი კითხვა ებადება ადამიანს. მაგრამ აი ამ შემთხვევაში ნაწილობრივ შემეძლია ამ კითხვებს გავცე პასუხი ჩვენს კომპანიის მიმართებაში. იუსტედი არის 21 საუკუნის ტექნოლოგია, უახლესი დარგი და ინფრასტრუქტურა და ტრანსპორტის ახალ ერის დასაწყისი. არა მინდა ამის შესახებ გითხრათ, მეგობრებო. ჩვენი ტრანსპორტი არ არის უბრალოდ რაღაც ტრანსპორტი, უბრალოდ რომელიღაც ბრენდული ტრანსპორტის, მაგალითად ერთი ახალი მოდელი, რომლის შექმნასაც, რომ გაანგარიშებიდან, დაპროექტებიდან, კონვეირიდან ჩამოსვლამდე თითქმის 5-6 წელი სჭირდება. ეს იმ დროს, როდესაც უკვე არსებობს ინფრასტრუქტურა, არსებობს გზები მობეტონებული და მოასფალტებული, არსებობს ქარხნები და შესაბამისად ბაზა არსებობს აი ამ ტრანსპორტის, თავშოთ ახალი მოდელის, რომელიღაც ბრენდის ახალი მოდელის გამოშვება. და მიუხედავად ამისა 5-6-7 წელი უნდება ეს კომპანიები თავიანთი ახალი მოდელის გამოშვებას. და ახლა თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ეს უსტედ და სიმებიანი ტრანსპორტი არის სრულიად ახალი დარგი, გადატრიალება ტრანსპორტის სფეროში. ეს არის ახალი ინფრასტრუქტურის დასაწყისი და ჩამოყალიბება. არის თვითონ მოდელები სხვადასხვა სახის ტრანსპორტის შესაქმნელი დასამკვიდრებელი სერტიფიცირების კუთხით, გამოცდების კუთხით, ტესტირებების კუთხით. და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ იქნება არა ერთი, უბრალოდ ერთი რაღაც ტრანსპორტი, იქნება მთლიანად ახალი ინფრასტრუქტურა. და ეს ინფრასტრუქტურა ჩვენმა კომპანიამ მთლიანად, აი ეს გზა ძალიან მოკლე დროში გაიარა. 2015 წლიდან დღემდე შექმნა 11 სახის ტრანსპორტი თავისი გზებით, თავისი ტრასებით, თავისი გამოცდის საგამოცდო ტესტირებებით,
და სერტიფიცირებით და აგორგვინა სერტიფიცირებით. და ეს არის ძალიან სწრაფი გზა, უაღრესად სწრაფი გზა, აი ასეთი ახალი ტრანსპორტის განვითარებისთვის. და რა თქმა უნდა, წაღან კითხვაში იყო მოცემული, რომ სად შევინახოთ, რომელ კომპანიას ვენდოთ, სად შევინახოთ ჩვენი ფული. რა თქმა უნდა, მხოლოდ თქვენ წყვეთ, სად შეგიძლიათ თქვენი თანხების კაპიტალიზაცია, თუ როგორ მართოთ თქვენი ფული, მაგრამ მე მინდა დარწმუნებული გითხრათ, რომ Skyworth Commune-ს და ჩვენს კომპანიას აქვს ძალიან სერიოზული და ძალიან კარგი შემოთავაზება და თქვენი კაპიტალის ღირებულების შენარჩუნება მისი პოტენციურად გაზრდის უნიკალური შესაძლებლობა. Skyworth Commune არის სანდო პარტნიორი და ორმხრივად იგებს თანამშრომლობის გარანტია. იგებს თქვენ, იგებს კომპანია, იგებს ბუნება, ეკოლოგია, გარემო, იგებს ყველა ოჯახი, ვინც კი ცხოვრობს ჩვენს დედამიწაზე. და დღეს ისეთი პერიოდია, რომ შეგიძლიათ, ჯერ კიდევ არის დრო, რომ შეგიძლიათ თქვენი წვლილი შეიტანოთ აი ამ პერსპექტიული და უსაფრთხო ტრანსპორტის განვითარებაში. და როგორ შეძლო ის შეტანას, რატომ უნდა დაუჭირდა მხარი ტექნოლოგიას? მენებს ეს კითხვები და მე მინდა გითხრათ, რომ დღეს სააქციო პაკეტების შესყიდვის შემთხვევაში თქვენ, როდესაც კომპანია იქნება ბაზარზე, ყოველწლიურად მიიღებს დივიდენდებს თითოეულ და ეს იქნება თქვენთვის დამატებითი შემოსავლის წყარო. და გარდა ამისა, აქციები ან მისი ნაწილი შეგიძლიათ გაყიდოთ და მიღებული თანხა გამოიყენოთ სხვადასხვა საჭიროებისთვის, ჩადეთ მეზნობრივ კერძო ლოკალურ პროექტებში, გადაცვალოთ კრიპტოვალუტაზე, გააჩუქოთ მემკვიდრეობით გადასცეთ თქვენს ძირფას ადამიანებს, ან გაყიდოთ შიდა ბაზარზე. შიდა ბაზართან დაკავშირებით მინდა გითხრათ, რომ შიდა ბირჟასთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, რომ ჩვენი კომპანიის ხელმძღვანელობას და კერძოდ ბატონ ანატოლი ონესკის აქვს უნიკალური მოსაზრება, რასაც ჩვენ მალე შევიტყოთ და შევიტყოთ თბილისის კონფერენციაზე, რომელიც 25 თებერვალს ჩატარდება ქალაქ კომუნიტეტის მართლობითი საბჭოს წევრი, ჩვენი დირექტორი ბატონი ბანძი შექსოლარი და ის ძალიან ბევრ საინტერესო სიახლეს გვეტყვის. ამიტომ ჩვენ უნდა ყველა მოვიდეთ, დავესწროთ 25 თებერვალს. 26-ში იქნება ამ დღის განმავლობაში გაგრძელდება ჩვენი კომპანიის ეს მნიშვნელოვანი ღონისძიება. პირველი დღე, რა თქმა უნდა, იქნება კონფერენცია. მეორე დღეს 26 თებერვალს იქნება სამუშაო შეხვედრები და ძალიან ბევრ სიახლეს გავიგეთ. მე მარტივად მინდა გითხრათ, რომ აქციების ღირებულება იზრდება წლების განმავლობაში. მაშინ, როდესაც ძალიან ცირე, თითქმის 1000 დოლარის აქცია, ანუ 1000 ცენტი ღირდა თითოეული აქცია, წლების განმავლობაში მისი ღირებულების ზრდა მოხდა. და როდესაც თითოეული აქციის ნომინალური ფასი 1 დოლარი გახდება ბაზარზე გასვლის დროს, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ 15 წლიდან გასვლის დროს აქციების ღირებულება იქნება მომატებული 600 ჯერ. წარმოიდგინეთ, 600 ჯერ იქნება მომატებული 2015 წელთან შედარებით. და რას ნიშნავს ეს? ეს არის აქციის ღირებულების და ფიქრობს ჩვენი კომპანიის, ჩვენი ტრანსპორტის მოთხოვნადობაზე. ჩვენს პირად კაბინეტებში არის მოცემული სხვადასხვა სახის პაკეტები, რომელიც იწყება $250-დან და გრძელდება ადის 150,000 დოლარიან სააქციო პაკეტებზე. მეგობრებო, ნებისმიერი სახის, თუმცა ცირე სახის
კუპონის საქციო პაკეტი. თუნდაც განვადებით, რომ გააკეთოთ, ეს იქნება თქვენთვის ძალიან კარგი საშუალება, რომ კომპანიის ბაზარზე გასვლისას ის მოგცემთ შესანიშნავ მოგებას და შესანიშნავ შემოსავალს დივიდენდების სახით. თუკი დღეს $250 გაიღებ, თუნდაც განვადებით 5 თვის განმავლობაში, თქვენ გეკნებათ 5000 წილი, 5000 აქცია და სულ მალე, ძალიან მალე, მე-15 ეტაპის დასრულებისას, როდესაც კომპანია იქნება ბაზარზე, ეს მინიმალურად ეს თქვენი თანხა მომატებს 21-ჯერ და თქვენი თანხა უკვე $5000 ღირებულების იქნება. უკვე $5000 შეადგენს. აღარ ვიტყვი იმ მაღალ პაკეტებზე, თუნდაც 5000-იან დოლარზე, თუნდაც 10000-იან დოლარზე, ნახეთ სამთელზე ადის ეს ღირებულებები, როდესაც ერთი აქცია გახდება $1. რამე დაგითხრათ, ადრე რამდენიმე შემთხვევა იყო, რომ Faces of the Future იყო, ეს ნიშნავს მომავლის სახეები, $5000 შეგიძლია დღეს, 28 თებერვლის ჩათვლით, თქვენ შეგიძლია განახორციელოთ ნებისმიერი რაოდენობის ინვესტიცია 1.90 დისკონტით. ანუ $5000-იანი პაკეტია, იღებთ 450,000 აქციას და აი ეს დამატებით თქვენ გეკნებათ ჰოლოგრამა, რომელიც მუდმივად ჩვენი ტრანსპორტის განვითარებასთან ერთად და დანერგვასთან ერთად მუდმივად იტრიალებს ეკოტექნოპარკში, მარინა გორკაში და თქვენს პირად კაბინეტში მუდმივად იქნება ეს ჰოლოგრამა. ეს არის $5000-იანი, როგორც გითხარით, შეგიძლია შეიძინოთ 10 თვის განმავლობაში განვადებით, შეგიძლია ერთიანად დაფაროთ. მეგობრებო, კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ და კიდევ ერთხელ მინდა გაუსვა ხაზი დღევანდელ სიტუაციას. 25 თებერვალს ყველა პარტნიორს, მათი ოჯახის წევრებს, სტუმრებს, დაინტერესებულებს ჩვენი კომპანიაში გელოდებით. 25 თებერვალს გელოდებით ალექსანდრე თბილისში, ალექსანდრე წუმწუმიას 14 ნომერში განთავსებულ ჰოტელში Skyway-ის კონფერენციაზე და აქ თქვენი დასწრები, თქვენ ნახავთ რამდენ სიახლეს გაიგებთ და რამდენად იქნება თქვენი ცნობების მოყარეობა დაკლებული. აქ შეიძლება დასვათ ნებისმიერი კითხვა, მიიღოთ კითხვებზე პასუხები. შეგიძლიათ იმავე დღეს იქ ჩვენი დახმარებით გააფორმოთ ახალი სააქციო პაკეტები. ვით სტუმრები იქნებიან მოსული და ჯერ არიან ჩვენს კომპანიაში, ჩვენი დახმარებით შეგიძლიათ გააკეთოთ რეგისტრაციები. რეგისტრაცია არაფერს არ გავალდებული აქვს. რეგისტრაცია არის იმის შესაძლებლობა, რომ გაგეხსნათ პირადი კაბინეტი, კონდეთ ძმა ყველა სახის სიახლეზე, რაც კი კომპანიაში არსებობს. შეგიძლიათ ნახოთ პაკეტები, შეგიძლიათ აბსოლუტურად იყოთ ყველა საქმიანობის ცენტრში და ყველაფერი გაიგოთ პირველი პირებიდან და პირველი იყოთ თქვენ, პირველი იყოთ მონსტრე ნებისმიერი იმ მოვლენის თუ იმ შესაძლებლობის, რასაც Skyway-ის კომპანია და Skyway-ის კომიუნიტი აძლევს ეს ადამიანებს. მე გითხრათ, რომ საქართველოში შექმნილია დიდი გუნდი, როგორც ამას წინათ ჩვენმა კურატორმა განაცხადა, 2500 ადამიანზე მეტია ჩვენს კომპანიაში. რა თქმა უნდა, 2500 ადამიანი ვერ მოვა, რა თქმა უნდა, 100%-იანი დასწრება არ იქნება, მაგრამ მაქსიმალურად უნდა მოვიდეთ ამ კონფერენციაზე. ის ადამიანები, ვინც არიან საზღვარგარეთ, არიან ჩვენი კომპანიის პარტნიორები და ინვესტორები, ან დაინტერესებული პირები ჩვენი კომპანიაში,
ჩაერთობიან ზომის პლატფორმი და ისინი ჩვენთან ერთად იქნებიან, როგორც ონლაინ იქნებიან და ყველანაირ ინფორმაციას მიიღებენ ჩვენთან ერთად და ისინი მოიაზრებიან როგორც ჩვენთან დარბაზში მცხდომები, რადგან მათეს ეს პირობა მაქსიმალურად იქნება შექმნილი. და ბოლოს მე მინდა კიდევ ერთხელ დაუბრუნდე რას. რა არის, რატომ გამოუცხადეთ ჩვენ პარტნიორებმა დობასიმებიან ინოვაციურ ეკოლოგიურ კომპანიას და ჩვენ ტრანსპორტს? რატომ მეგობრებო? და რატომ უნდა გამოუცხადოს ადამიანებმა, ვინც დღეს არ არიან კომპანიაში, აი ამ ჩვენ ტრანსპორტს ნდობა? და რა არის თავი მოტივაციური ფაქტორი? ეს არის დამატებითი შემოსავლის მიღების შესაძლებლობა. თქვენ არ შეასრულებთ არავითარ სამუშაოს, თქვენ სააქციო პაკეტებზე გაგერიცხება შეგიძლიათ. დამოუკიდებელი შეგიძლიათ თქვენი სამსახური, ბიზნესი, ჰობი კონდეს, უამრავს ფაქტორს შეგიძლიათ კონდეს და ეს რო მოიქნოთ ეს სამუშაოს რომელიც გამოიყენება ტრენინგ ეჯაკების და სხვა საქმეში. შეიძლება ახალი ცნობები პირველი სამსახური და წახვიდე ტრენინგ ინტერესო საქმეში. გარდა ამისა, ტრენინგის დრეოლის შეშუალება და გარდა ამისა, შეუღებს ფანატის მომავალს და გასწავლებთ ბოლოდე ამ დაბინძურებულ გარემოს, დაბინძურებულ ჰაერს, ეკოლოგიურად სუსტად ჩვენი საცხოვრებელი გარემო და ჯანმრთელობისთვის ჯანსაღი ცხოვრების წესის შექმნის საშუალებით. მეგობრებო, აი ეს მინდოდა მოკლედ მეთქვა. კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ ახალი სტუმარი ვინც იქნება ჩვენთან მოსული იქ 25 თებერვლის კონფერენციაზე, ან ვინც მოისმენს ახალი ადამიანი, ანუ ვინც არ არის ჩვენთან კომპანიაში, მათ შეუძლიათ გააკეთონ რეგისტრაცია თავის მომწევთან დახმარებით, ვერიფიკაცია გაიარონ, გახსნან პირადი პლატფორმა, აქციების პაკეტები დაათვალიერონ და შეიძინონ, გაეცნონ ყველა სახის იურიდიულ დოკუმენტებს, საინტერესო კითხვებს და პასუხებს გაეცნონ, ასევე ინვესტორის უფლებები გაიქონ და ეს ყველაფერი მიდის იქითკენ, რომ კომპანიის მხრიდან უსაფრთხოების გარანტია შეიქმნონ, ნახონ თანხის დაბრუნების პოლიტიკა, შესრულებული სამუშაოები არ 2014-2015 წლიდან დღემდე, ამ გაეცნონ სატრანსპორტო ტექნოლოგიას, მიიღონ სწავლება და განვითარდნენ, პარტნიორულ პროგრამაში მიიღონ მონაწილეობა და დღესვე გამოიმუშავონ თანხები ვალუტაში, მეგობრებო, და ძალიან დიდი პარტნიორული ანაზღაურება აქვს ჩვენს კომპანიას. თუ აქ დარეგისტრირდებით და გაეცნობით, მიხვდებით, რომ ჩვენს კომპანიაში ძალიან კარგი საშუალება არის დღესვე თანხების გამომუშავების და შემოსავლის ქონის, მეგობრებო. ეს მინდოდა მოკლედ მეთქვა. კიდევ ერთხელ პატეშებთ 25 თებერვლის კონფერენციაზე. ველოდები კითხვებს და პასუხებს. თუ გაქვთ კითხვები, შეგიძლიათ დასვათ. მე ახლა გადავხედე. აქ ჩატ არ არის კითხვები არაფერი. მაშინ მეგობრებო, მე თქვენი ნებართვის დავამთავრებ დღეს პრეზენტაციას. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად და მომავალ შეხვედრამდე. კარგად იყავით.